ეთანხმებით თუ არა მთავრობის გაცხადებულ მიზანს, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი? ევროკავშირის წევრი რა ეს უნდა გახდეს? ჩვენ გვეჩენია აი დიდი რუსეთი. უნდა გახდეს აბა მაგრამ იმსახურებთ. რატომ? ყველაფრით. აგერ ლამაზდება ყველაფერი. სიტყვის თავისუფლება არის და ყველაფერი. ყველასთან კარგად უნდა ვიყოთ. ამერიკასთანაც, რუსეთთანაც და ევროკავშირთანაც. ეგარი ჩვენ პოლოპასუხი. არაფერს არ მოგვიტანს ევროკავშირი გენაცვალი. უნდა გახდეს. რატომ? რა ეგრო ფიქრობთ? რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ ისევ ჩვენი კეთილდღეობისთვის, რა თქმა უნდა. ვაწყობს რუსეთი. უნდა გახდეს. რატომ? რა ვიცი, უნდა გახდეს, რატომ? ევროკავშირის წევრიც უნდა გახდეს და სამეზობლებთანაც ურთიერთობა გვინდა. რუსეთი არ გაგუშავს. მარტო ჩვენ ევროკავშირში გავიდეთ, არ გაგუშავს. უნდა გახდეს ალბათ. რატომ? უფრო პროგრესი ექნება საქართველოს. კაი ქვეყანაში ვიყავით. კაი ქვეყანა იყო დიდი რუსეთი, ვიყავს დიდი რუსეთი. კი. რატომ? აბა რა სხვა საშუალება არის რა? აუცილებლად. რატომ? ძალიან საჭირო არის. არა. რატომ? იმიტომ რომ რუსეთი ჯობია. რატომ ჯობია? იმიტომ რომ მეზობელი არის და ახლო ადვილად გავყიდით ყველაფერს. აუცილებელია. რატომ? რატო აზრდილი? წასულა მოსულა შეგვეძლოს თავისუფლად რა. რა თქმა უნდა. რატომ? რუსეთი ჯობია აუცილებლად. რატომ? ولانარი ახლოა და ადვილად გადავალთ გადმოდე. იქა ინესაშვილი ინდი პურინერი არ არის პური უჭამბახლები. აი მოდი მოვაქჩები გადავიდე ამერიკაში გადავიდე. აბა რა მოვაქჩები? უმუშავარი კაცი როგორ მოვაქჩებს? ვერ მოვაქჩებს. რუსეთი ჯობი 1000 ჯერ. რა თქმა უნდა გახდეს, მაგრამ იქით შეგეკითხებით, შიგნით დაალაგდება ისე საქმე ქვეყნის შიგნით, რომ ევროკავშირმა მიგვიღოს? აი ეს არის საინტერესო. თქვენ როგორ ფიქრობთ? მე არ ვფიქრობ დადებითად. უნდა გახდეს, რომ ესე ჩამორჩენილი ქვეყანა როდემდე უნდა იყოს. ვერ გახდება. რატომ? იმიტომ რომ არჩევნი ყალდება, აი, საგარეო რაც მოხდა. რა მოხდა? როგორ არიცით რა მოხდა საგარეოს? აბა გითხარით. არჩევნი გაყალბდა. და ვერ გამორჩა. თქვენ რა იცით რომ გაყალბდა? მე ვიყავი ესე წარმოდგენილი ვიყავი არჩევნებში და გაყალბდა არჩევნები.